მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა შეეხება ეხოსკოპიას, თუ რა დროს უნდა მიმართოთ ექიმს ეხოსკოპიის ჩასატარებლად და დაგვიანებული რომ არ გახდეს ეს პროცესი, აქედან გამომდინარე დღეს ეხოსკოპიის საკითხებზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ექიმი რადიოლოგი დალი ქოზაშვილი. მოგესალმებით ქალბატონო დალი და მადლობას გიხდით სტუდიაში მონაწილეობისათვის. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისათვის, გისმენთ. დავიწყოთ პირველი, ზოგადად რა არის ულტრაბგერითი გამოკვლევა და ეხოსკოპია, ამასთან დაკავშირებით რომ გვითხრათ. ესე იგი, ულტრაბგერითი გამოკვლევა არის რადიოლოგიის ერთ-ერთი დარგი. მინდა თქვა, რომ იმდენად პოპულარული არის ახლა ულტრაბგერითი გამოკვლევა, რომ წარდგენაც არ ჭირდება. არ არსებობს ოჯახი, სადაც ამ დარგის შესახებ არ იცოდნენ და არ არსებობს ასეთი ოჯახი, საიდანაც ერთ ოჯახის წევრს მაინც არ გამოუკლებია ეს არ ჩაუტარებია ეს გამოკვლევა. ბავშვებიც უკვე მიჩვეულები არიან იმას, რომ ეხოსკოპიის გამოკვლევა საჭირო არის. მინდა თქვა, რომ ულტრაბგერითი გამოკვლევა საკმაოდ პოპულარული გახდა უკვე 1980 წლიდან უკვე. ძალიან პოპულარული არის ჩვენ მოსახლეობის ფენებში. მინდა თქვა, რომ ეს ულტრაბგერითი კვლევა იმდენად არაინვაზიური, იმდენად ეფექტურია და იმდენად არის შედეგიანი, რომ ბევრი პაციენტი მოგმართავს თვითნებით უკვე ექიმის დანიშნულების გარეშე. ულტრაბგერა ეს არის ბგერა, რომელიც გამოიყენება ქსოვილის ორგანოების სიზარღვების გამოსაკვლევად. ეს სხივია, რომელიც გამოიყენება მაგ სფეროში, ისეთი უხმო, რომ მარტო მაგ ულტრაბგერის სხივების ხმას იძახიან, რომ ისმენენ მარტო და ხვდებიან მარტო ღამურები. ამიტომაც ეს ძალიან პოპულარული რო არის, პირველადი გამოკვლევა ძალიან დიდ ეფექტს გვაძლევს დროულად დაავადებების გამოსავლენად. დიახ, ანუ ზოგადად რამდენად საშიში არის ეხოსკოპიის ჩატარება, ნუ ხშირად იგულისხმება, რადგან არის მოსახლეობაში მეჭვი, რომ თქვა თუ ხშირად მიმართავთ ეხოსკოპიის გამოყენებას საშიში, ანუ რამდენად საშიშია, ამასთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ. წლების წინ ეს კითხვაც იყო წარმოდგენილი, მაგრამ უკვე 30 წელიწადია, რაც ამ დარგში მე ვმუშაობ და გარკვეული ვარ ამ ულტრაბგერით გამოკვლევაში. მინდა თქვა, რომ არანაირ საშიშს არ წარმოადგენს. ჩვენთან იკვლევენ როგორც ორსულები, მუცლის რუსვათვარიელებ, ფარისებულ ჯირკვალსვათვარიელებ, კერცვათვარიელებ, როგორც შეიძლება ჩაიტაროს პაციენტმა. ეს უკვე თვითონ მკურნალი ექიმი უნიშნავს, თვითონ პაციენტიც წვეტავს უკვე. არის ისეთი შემთხვევები, რომ სავალდებულოა განმეორებითი გასინჯვები. არის ისეთი დაავადება, რომელიც დროსაც პაციენტს არ შეუძლია ხშირად იაროს მაგალითად კომპიუტერ ტომოგრაფიაზე ან სხვა გამოკვლევებს და ხშირად მოგმართავენ, რომ ნახონ არის შედეგი თუ არა მკურნალობის პერიოდში, დინამიკაში აკვირდებიან. ხანდახან თვითონ თვეში ერთხელ გასინჯვა, ხანდახან ორ კვირაში ერთხელ გასინჯვა. არის ისეთი დაავადებები, როცა გულისუკმარისობის დროს პლევრის ღრუში თავისუფალი სითხე გვაქვს, მაგ პერიოდში უკვე პაციენტები მოდიან ჩვენ გვმართავენ პირაში ერთხელ ან თვეში ერთხელ, რომ ნახოთ დინამიკაში შედეგი არის თუ არის მკურნალობის. არის ისეთი დაავადება კი არა, როცა უშვილო ქალები მოგმართავენ ჩვენ, ეს უკვე არის ფოლიკულის მონიტორინგი, ანუ ჩვენ ვეხმარებით ჩვენ პაციენტს, რომ დავადგინოთ, როდის შეიძლება ქალი დარჩეს ორსულად. მაგ პერიოდში თვეში 3-ჯერ, 4-ჯერ მოგმართავენ ჩვენთან პაციენტები. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაზე ეფექტური და უმნე გამოკვლევა არის. ამიტომაც არანაირ საფრთხე არ არის. ჩვენ მიმართავთ ჩვენ პაციენტებს, როცა რაიმე დისკომფორტს გრძნობ ჯანმრთელობის მხრივ, დროულად მოგმართოთ ჩვენ გასასინჯად. ანუ როგორც უკვე აღნიშნეთ, საშიშრობას არ წარმოადგენს, თუნდაც ხშირი მიმართვა. განსაკუთრებით აინტერესებთ ხოლმე ორსულებს, რადგან ორსულებში ხშირი არის ესე ვთქვათ ეკოსკოპიის ჩატარება. აი ორსულების შემთხვევაში რამდენჯერ უნდა ჩაიტარონ ამ ცხრათვის განმავლობაში და აქაც ვთქვათ გადაჭარბებული რაოდენობა ვთქვათ გარდა იმისა რაც არ აქვთ დანიშნული, თუ წარმოადგენს საშიშროებას ორსულობის დროს?
ორსულობის პერიოდში ითვლება 4 სავალდებულო ჩატარება. პირველი ტარდება ეს, როცა უნდა დავადგინოთ ჩვენ ორსულობა, დავადგინოთ გარორსულობა ხომ არ აგოგო და როგორ ვითარდება, რა ქვია, ემბრიონი. მეორე სკრინინგს ვატარებთ ჩვენ მე-11 კვირიდან მე-12 კვირაზე, ეს უკვე სავალდებულო ითვლება. მე-18 კვირიდან 24 კვირამდე და მე-30 კვირიდან 34 კვირამდე. მაგრამ არის ისეთი სიტუაციები და შემთხვევები, როცა უკვე სავალდებულო ხდება ორსულ ქალის დათვარიელება დინამიკაში, აი კვირაში ერთხელაც. აი მაგ შემთხვევაში ეხოსკოპია ბევრად უფრო ეფექტური იქნება, ვიდრე არ მიუსრულობა ექიმთან. ამიტომაც ჩვენთან ორსულები იმდენად ინფორმატირებული არიან, რომ თვითონ უკვე ვითახვდებიან ჩვენ როდის არის საჭირო მოსვლა. მაგრამ 4 სავალდებულო ვიზიტი, ეს უკვე სავალდებულოა. დიახ, ან ზოგადად მშობლებს განსაკუთრებით, თუ პირველ შვილს ელოდებიან ხოლმე, ხშირად აინტერესებს და შეიძლება რამდენიმე ექოსკოპისაც მიმართონ, როცა საჭიროებას არ წარმოადგენს. აი ამ შემთხვევაში რას ურჩევთ მათ? ამ შემთხვევაში ჩვენ რეგიონში მე მინდა თქვა, რომ სამაყ ორსული ქალები ყავს და არასოდეს არ მოდიან მარტო იმის გამო, რომ დაადგინონ ნაყოფის სქესი. მაგათ მეციან, რომ უკვე მეორე ვიზიტის დროს, მე-18 კვირიდან 22 კვირამდეც საკმაოდ კარგად შანს ნაყოფის სქესი და ამიტომაც დამატებით წინასწარ აღარ მოდიან დასადგენად. მე მიხარია, რომ ჩვენთან ქალთა კონსულტაციაში ისეთი მიან გინეკოლოგები არიან, ახლა განმარტებას უწევენ ჩვენ გინეკოლოგებს, ამიტომაც მაგათ აქვს გრაფიკი, როდის უნდა მიმართონ ეხოსკოპის. ამიტომაც ზედმეტად რაღაცნაირად არ ტვირთებიან ჩვენი ორსულები, რომ აი იმის გამო, რომ რაღაცა ინტერესი თავში გაიხმაო, რომ დამატებით იარონ ეხოსკოპიაზე. ქალბატონო დალი, ანუ ჩვენი რეგიონი ზოგადად იოდ დეფიციტურ რეგიონად მოიაზრება, ანუ ასეთი მოსაზრება არის. აი ბოლო პერიოდში რომ გითხრათ, თუ მოიმატა თქვენთან მმართველობა ფარისევი ჯირკვლის გამოკვლევასთან დაკავშირებით, ანუ ეგრეთ წოდებული ჩიყვი, რამდენად ხშირი არის ამასთან დაკავშირებითაც რომ გვესაუბროთ? იცით რა, ჩვენთან რეგიონში არანაირი სტატისტიკა არ არსებობს ახლა. მე არ მინახი არც ერთი ორგანოები დაინტერესებული იყოს მაგ სტატისტიკით, მაგრამ ბევრი რო არის მართლა ეგრე არის. ჩემთან რომ მომართავენ ახლა პაციენტები, რაღაც შივლებით, მე ყოველთვის ვცდილობ, რომ ფარისებული ჯირკვალი დაუთვარიელო და მივცეს სწორი მიმართულება, რომ მომავალში მათ გამოიკვლიონ. ძალიან ხშირად თითქმის ყოველ მეორე პაციენტს ფარისებული ჯირკვლის სტრუქტურაში არის ცვლილებები. ამიტომაც მე ყოველთვის ვურჩევ მაგათ და ვაძლევ სწორ მიმართულებას, რომ ენდოკრინოლოგის კონსულტაცია გაიარონ, სათანადო ანალიზები გაიკეთონ. მაგრამ კარგი იქნება, რომ ქალაქის მერიაში დაინტერესდნენ, გამოყონ რაღაც ერთი ჯგუფი. მე რამოდენიმეჯერ მივმართე ქალაქის მერის წარმომადგენლებს და ვთხოვე, რომ რაღაცნაირად გაეწიათ შემთთვის დახმარება, რომ მე შევძლო რაიონში ვიარო, აი სოფელსობა თანახმარე ვიარო და ფარისებული ჯირკვალი გამოვიკვლიო ჩვენ რეგიონში. მაგრამ მაგისთვის სახსრები არ აქვს ჩვენ გამგეობას, არ და მე მაქვს სპეციალურად პორტატიული აპარატი, რის შესაძლებლობას მე მექნება, რომ მოვიარო რეგიონი და დავადგინო პროცენტულად რამდენია ჩვენთან ფარისებული ჯირკვლის პაციენტები პრობლემატიური, რა ქვია, დინებით. ხო და ჩემი მხრიდან მე ხო გეუბნებით, სუყოთვის ვდილობ, ჩვენთან პაციენტი ხანდახან მოდის და ჩივლებს რომ მეუბნება, ხვდები რომ ეს ჩივლები მუცლისუდან დაკავშირებული არ არის და სუყოთვის ვდილობ, რომ გაუწიო, ვნახო ფარისებული ჯირკვლის გამოკვლევა და გაუწიო სწორი რეკომენდაციები. აი პროფილაქტიკის მიზნით თუ მოგმართავენ ხოლმე პაციენტები, არა თქვა ექიმის დანიშნულებით, აი თვითონ რამდენად არიან დაინტერესებული, რომ თუნდაც წელიწადში ერთხელ შეიმოწმონ სხვადასხვა ორგანოები და მოგმართონ თქვენ თავისი ნებით, და ეს რამდენად მიღებული არის ექიმის დანიშნულების გარეშე, ასე თქვა უნებლიეთ ჩატარებული ექოსკოპია თავისი ნებით სურვილით? ახლა უკვე ამ სფეროში მუშაობ წელწადზე მეტი. აი ძალიან იშვიათია, რომ პაციენტმა თვითნებით მოგმართოს ჩივლების გარეშე და მითხრაზე დალიექმა იმინდა, რომ პროფილაქტიკით გავესინჯო. აი შეიძლება ას კაცში ერთმა მოგმართოს. ჩვენთან ძირითადად მართვიონობა აქვს, როცა რაღაცა ჩივილი აქვს, ან მუცლის ღრუში, ან თვითონ პაციენტი ქალები თუ კერდის გასეჯვის რაღაც სიმაგრეს იგრძნობენ, წარნაქვს იცნობენ, ან პაციენტს თუ აქვს რაღაც სხვა ჩივილები. სასურველია, რომ წელიწადში ერთხელ მაინც პაციენტმა მოგმართოს,
აი არანაირი ჩივრის გარეშე. ხშირად ისეთ როგორ ხდება, პაციენტი რომოდის ერთ დავადებით, ჩვენ უშვი სხვა დავადებით. მოვიდა პრემიერ მაგალითად მოვიდა პაციენტი მუცლის რუს ტკივილით და აღმოაჩნდა სულ სხვა რამე დავადება. ამიტომაც წერიტაჩი ერთხელ მე მგონი არც ისე პრობლემატიურია რომ პაციენტი მოვიდეს, ნუ დაველოდებით ჩვენ არანაირ ჩივილებს, ნუ დაველოდებით გართულებას, მინდა კიდე პანდემიასთან არსებული პრობლემად შევეხო. ეხლა ჩვენა პაციენტებმა ცოტათი თავი შეიკავეს მოსვლით, რატომ? ყველას ეშინია რომ სიცხე როა პაციენტს, რომ ჩვენ გადავამისამართებ კოვიდის ცენტრში და ამიტომაც ბევრი პაციენტი მოდის უკვე დამძიმებული. მე მინდა ვთქვა, რომ სიცხე გამოწვეული მარტო ამ ვირუსის დაავადებისგან არ არის. არსებობს კიდე უამრავი დაავადება, როცა არის სიცხე 37.1 და მაგაზე ზევით. ამიტომაც მინდა, რომ პაციენტებმა დროულად მოგვართონ, რომ ჩვენ დავაკვალიანოთ, რის განაგვთ სიცხე. აი მაგალითად, აი რომ გითხრათ, ანუ რას უნდა მიაქციონ პაციენტებმა ყურადღება, რომ დროულად მოხდეს ჩარევა ეხოსკოპიის, აი სანამ თქვენთან მოვლენ და აი რას უნდა დააკვირდნენ, რომ შესაძლოა მათ ჭირდებოდეს ეხოსკოპია თავიანთი დაკვირვებით, სანამ ექიმთან მივიდნენ და სანამ თქვენთან მოვლენ, რომ დაგვიანებული არ აღმოჩნდეს, როგორც აი ამ შემთხვევაში გვესაუბრეთ. ბოლო 5 წლის განმავლობაში ჩვენი მაყურებლის და ჩვენი მოსახლეობის კულტურა თავი ჯანმრთელობის მხრივ საკმაოდ გაიზარდა, ამიტომაც პაციენტებმა უკვე იციან, რომ თუ რაიმე ჩივილი აქვს მუცლის ზრუდან, კედის ხრიდან, ფარისებული ჭირკლის, ეგრევე მოგმართავენ. ამიტომაც მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ პაციენტებს, რომ გვაფასებენ ჩვენ და დროულად მოდიან ჩვენთან. ჩვენ მხრიდან ვცდილობთ ყველანაირად სრულფასოვანი პროფესიონალური დახმარება აღმოუჩინოთ მაგათ. დიახ. რამდენად ზუსტი დიაგნოზი ისმევა, ასე ვთქვათ, ეხოსკოპიის ჩატარების დროს თუ სხვა რაიმე კვლევებიც არის საჭირო, რომ ვთქვათ ჩაუტაროთ და საბოლოო დასკვნა მივიღოთ ზუსტი. მინდა ვთქვა, რომ ეხოსკოპია აი რაც შეეხება დასაწყისისთვის არის ყველაზე ეფექტური და სწორი დიაგნოზის დასმაში. ჩვენ პაციენტებს ვეხმარებით დასაწყისშივე უთხრათ, რა პრობლემის წინაშე დგანან. და შემდგომ უკვე ვამისამართებთ ეგენი ანუბნის ექიმთან, რომელიც მერე დააკვალიანებს სად უნდა გამოიკვლიოს და გააგრძელოს გამოკვლევა. ან ხანდახან პაციენტები პირდაპირ თვითონვე ჩვენი რჩევით მიდიან უკვე თბილისში საკმაოდ პრესტიჟულ და კვალიფიციურ ცენტრებში გამოსაკვლევად. რადიოლოგიაში არის უამრავი ბევრი გამოკვლევა, უამრავი ბევრი ტექნოლოგიები, რომლებიც გვეხმარებიან უკვე დიაგნოზის დაზუსტებაში. ეს არის მაგნიტური რეზონანტომოგრაფიები, კომპიუტერული ტომოგრაფიები არის, ფუნქციური ბიოპსიები არის. ამიტომაც საქართველოში ყველა საშუალება არის, რომ ჩვენ პაციენტებმა დროულად მიიღონ საკმარისი სამედიცინო სერვისი. ანუ ასე ვთქვათ, მარტო ეხოსკოპიის პასუხზე არ უნდა ვიყოთ დაყრდნობილი, რომ ზუსტი დიაგნოზი გამოვიცნოთ. ამიტომ მაგალითად, მინდა მაგალითი მოვიყვანო ნაკეჭვანი დაავადება. აი ეს სიტუაციაში ხო, ნაკეჭვანი დაავადების გამოსაკვლევად ეხოსკოპია არის 100%-იანი დიაგნოზი. დიაგნოზის დასმის, იმიტომ რომ ეგრევე ჩანს, რომ ეს კენჭი არის ჰიპერეხოგენული წარმონაქმნი, რომელიც იწვევს აკუსტიკურ ჩდილს. მანდ შეგვიძლია ჩვენ დიდი დიაგნოსტიკა გავაკეთოთ, პრიმერ ნაღვლის ბუშტის პოლიპზე. ამ სიტუაციაში ეხოსკოპია არის საკმაოდ კარგი სადიაგნოსტიკო გამოსავალი, ან ნაღვლის ბუშტის სიმსივნე. ამ სიტუაციაში ხო გეუბნებით, მინდა ვთქვა, რომ ეხოსკოპი არ ცდება არასოდეს და ეგრევე 100%-იან დიაგნოზს ვადოთ, მაგრამ არის ისეთი სიტუაციები, მაგალითად შემთხვევები, მაგალითად რაც შეეხება ღვიძლის პრობლემებს, პანკრეასის, ელენთის უკვე საჭიროა დამატებითი და დაკვირვება და ჩვენ ახლა ვთავაზობთ პაციენტებს დროულად მიმართონ თბილისს, რომ სწორე სრულფასოვანი გამოკვლევა ჩაეტარონ და დახმარება აღმოჩინონ მე როგორ თბილისის ცენტრალურ სამტოფოებში. დიახ. ქალბატონო დარე, ჩვენ გადაცემის მანძილზე უკვე ხშირად ვისაუბრეთ ჩევებთან დაკავშირებით და მაინც საბოლოოდ რომ უთხრათ ჩვენს სმენეს, რა ჩევებს მიცემთ მათ, ანუ ვისაც ვინც უნდა მოვიდეს თქვენთან, რა უნდა გაითვალისწინონ და რა უნდა იცოდეს საბოლოოდ შემაჯამებად, რომ ურჩიოთ ჩვენს სმენელს? Ну, პირველ რიგში მინდა მაგათ ურჩიო, რომ ყურადღება გამოიჩენ თავის ჯანმრთელობის მიმართ. თუ რაიმე დისკომფორტს ცნობენ, რაიმე პრობლემა აქვს, ეგრევე მოგმართონ ჩვენ. მიმართონ უბნის ექიმს, სპეციალისტებს, ქირურგებს, ონკოლოგებს, თერაპევტებს, კარდიოქირურგებს, კარდიოლოგებს, ნებისმიერ ექიმს.
თუ თვითნებით მოდიან, ჩვენ სათანადო ყურადღებას ვიჩენთ, გამოკვლევას ვატარებ და ვაკვალიანებ, თუ იგენი ჩვენამდე ვერ მოდიან, მაშინ სრულფასოვან ინფორმაციას მიიღებენ უბნის ექიმებისგან, იმ პირველ რგოლის ექიმებისგან, რომლებიც პაციენტის მიღებასთან არიან დაკავშირებით. მინდა თქვა, რომ საქართველოში ყველანაირი სერვისი არსებობს სამედიცინო გამოკვლევის, ამიტომაც მინდა რომ უკან არ დაიხიონ პაციენტებმა, ყურადღებით იყვნენ თავის მხრიდან, თავის ახლობლების წინ, ბავშვების მიმართ და თუ რაღაცა დისკომფორტი იქნება, ეგრევე მომართო ჩვენ. მადლობას გიხდით ქალბატონო დალი კიდევ ერთხელ გადაცემაში მობრძანებისათვის და სტუმრობისთვის. მე კი შეგახსენებთ, რომ დღევანდელ ეთერში საუბრობდით ექოსკოპიასთან დაკავშირებულ საკითხებზე, თუ რა დროს უნდა მივაკითხოთ ექიმს ექოსკოპიის გადასაღებად და რა რჩევები შეიძლება გავითვალისწინოთ ამ პერიოდში. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლდათ ექიმი რადიოლოგი დალი ქოზაშვილი. მე მომდევნო ხუთშაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.